აფრიკის კონტინენტზე მდებარე ესპანეთის კუთვნილ ქალაქ სეუტაში ივლისის ბოლოს 2 დღეში 50-დან 60,000-მდე აფრიკელი ემიგრანტი შეიჭრა. ანუ 2 დღეში ამ რაოდენობის ადამიანი, რაც წარმოუდგენელი არის ყველანაირად. ამ პროცესში 57-დან 67 ადამიანამდე დაიღუპა, ანუ იზრდებოდა დაღუპულთა რიცხვი სამწუხაროდ. და სხვათა შორის ამ ემიგრაციაზე ჩვენ ესე გაყენებულად რომ ვსაუბრობთ საქართველოში და ეს სხვადასხვა ნაციონალისტური ჯგუფები და დაჯგუფებები ეგრე არ არის. ანუ ჩვენ შეიძლება ვიყოთ ოდესღაც და გავხდეთ აი ამ მდგომარეობაში მყოფი ემიგრანტები, რომლებიც თქვენ წარმოგიდგენიათ რა ცხოვრება უნდა გქონდეს სადღაც, რომ თანახმა იყოს შენი სიცოცხლე გაწირო და ნებისმიერ რამე დაგემართოს, გადატვირთული გემით წახვიდე, დაიხრჩო, ოღონდ შენი ქვეყნიდან წახვიდე. ამ ქვეყნებში ცხოვრება შეუძლებელი გახდა, მე მგულისხმობ ბევრ აფრიკულ ქვეყანას ამ შემთხვევაში, არა მხოლოდ კოლონიალისტების და დამპყრობლების პოლიტიკიდან გამომდინარე, არამედ ადგილობრივი კანიბალების პირდაპირ თუ გადატანითი მნიშვნელობით, ანუ მათი ელიტის გამო, რომლებმაც ძალიან ხელი მოითბეს და მილიარდერები არიან, ამ დროს ხალხი შიმშილით ეხოცებათ მათ ლიდერებს. ამ დროს ესპანეთისნაირი ქვეყანას უდგას საკითხი, რა გააკეთოს. რა თქმა უნდა, იდეალისტური ესეთი მოწოდება არის ხოლმე, რომ ყველა ვინც მოდის, უნდა შეუშვათ და საზღვრები უნდა იყოს ღია. უბრალოდ ამ შემთხვევაში ისმის კითხვა, რამდენი ადამიანის მიღება შეუძლია ევროპას. მილიარდობით ადამიანი ცხოვრობს ჩინეთში, ინდოეთში, ასობით მილიონი აფრიკაში, რომლებიც არიან უკიდურეს გაჭირვებაში და რომლებსაც დასაკარგი არაფერი აქვთ. ეს ადამიანები რომ მიიღო, რა თქმა უნდა, მათ უბრალოდ ღირაცის ქვეშ ვერ დატოვებ, ხო, იმიტომ რომ ნორმალური სახელმწიფოსთვის არ არის ნორმალური, რომ შენი მოქალაქეები გაბზიალებულ ბინებში ცხოვრობდნენ და დანარჩენები ესე სახარებისეული ლაზარესავით ქუჩაში, თოვლში, წვიმაში მით უმეტეს ჩრდილოურ ქვეყნებში კიდევ იყინებოდნენ და უსახკაროდ ცხოვრობდნენ და რაღაც მოწყალებას ითხოვდნენ. ესე იგი გამოდის, რომ შენ ეს ადამიანები როგორც სახელმწიფომ უნდა დააბინავო და პირველი პერიოდი უნდა გამოკვებო, უმკურნალო და არჩინო და ასწავლო კიდეც, იმიტომ რომ ეს ადამიანები ეგრევე მზად ვერ იქნებიან, მათი დიდი უმრავლესობა, რომ დაიწყონ მუშაობა ევროპულ ყაიდაზე. ახლა პირობითად ვამბობ, ადამიანი რომელიც მთელი ცხოვრება ცხოვრობდა მიწურში, მისთვის ევროპული ტიპის სახლის დალაგებაც კი არის რთული, ანუ მან ეს უნდა ისწავლოს. რისთვისაც მას სჭირდება დრო, ფსიქოლოგიურ ადაპტაციაზე, კულტურულ შოკზე არაფერს აღარ ვამბობ. იქ მერე წარმოჩინდება უამრავი პრობლემა, როდესაც მეტი პოლიცია გჭირდება, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული ემიგრანტები ერთმანეთს უპირისპირდებიან. იქ თუნდაც საქართველოს მაგალითზე რო ავიღოთ, ქართველი ქურდები რო აჯდებიან ხოლმე ქართველ ემიგრანტებს კისერზე და აიძულებენ რომ არჩინონ იმის სანაცვლოდ, რომ ამათი საქმიანობა სხვებთან დაკრიშონ და სხვებისგან დაიცვან. ეს ყველაფერი ხდება უკვე ევროპულ ქვეყნებშიც. პლუს ამას გჭირდება პოლიცია იმისთვის, რომ არ შემოიტანონ ევროპაში, ანუ შენს გაბზიალებულ ქვეყანაში, რომლის უფლებებისთვისაც შენმა ხალხმა იბრძოლა წლები და წლეულები და ასწლეულები, რომ არ შემოიტანონ მავნე პრაქტიკები. ასე მაგალითად, ევროპაში წარმოვიდგინეთ, ხალხო შემოვიდა გენიტალური დასახიჩრებაც, ეს ემიგრანტები იქაც აგრძელებენ ამ პრაქტიკებს. შემოვიდა მაგალითად, რატომ გახდა ბრიტანეთში საჭირო ეგრეთ წოდებული ქალიშვილობის აღდგენის ოპერაციების აკრძალვა ახლა და არა მაგალითად 50 წლის წინ, იმიტომ რომ 50 წლის წინ ეს არ იყო იქ ისეთი მასობრივი ამ ოპერაციებზე მოთხოვნა, როგორიც გახდა დღეს. აქედან გამომდინარე იყო ეს გახდა საჭირო, ანუ ამ თემაზე რაღაც ტიპის მუშაობა. ამ დროს მიგრანტების საკმაოდ დიდი ნაწილი არის ან ბავშვი, ან დაზმული შიშემო პირი. ყველაფერი ეს ზემოთ ჩამოთვლილი საჭიროებს სახელმწიფოსგან ძალიან სერიოზულ ხარჯს. რაც, რა თქმა უნდა, გადასახადების გადამხდელებიდან უნდა ამოიღოს, ბუნებრივია. ეს იწვევს იმ გადასახადების გადამხდელების აღშფოთებას, იმიტომ რომ უწევთ გადასახადის გაზრდა ან რაღაც პროდუქციაზე ფასების გაზრდა. ამ დროს შესაძლოა ხელფასებმა დაიკლოს ბაზარზე მეტი მუშახელის შემოსვლის კვალობაზე.
ამით სარგებლობენ პოპულისტები, პრორუსული ძალები მაგალითად, რომლებიც ამ თემებს მე ძალიან ბერავენ და თუნდაც ემიგრანტების ჩადენილ დანაშაულს 1000 ზრდიან რაოდენობაში. ეს ხელს უშლის, მე გამოდის, რომ ამ ბალანსის შესანარჩუნებლად მოგიწევს, რომ ამ ადამიანებს მოქალაქეობები მიანიჭონ, შემდეგ მათ მოგცენ ხმა როგორც ემიგრაციის მხარდამჭერ პოლიტიკოს. აქედან გამომდინარე, ევროპას უწევს გარკვეული შეზღუდვების დაწესება. ეხლა შემდეგი ეტაპია, ხო? იმიტომ რომ შენ როდესაც შენ ქვეყანაში ადამიანი შემოუშვი, უნდა დაიცვა მისი უფლებები, კეთილი უნდა ინებო, ეგრე გამოდის, იმიტომ რომ სხვანაირად გამოდის, რომ შენ გაქვს არა ევროპული და ადამიანის უფლებების და თანასწორობაზე დაფუძნებული სახელმწიფო, არამედ ყატარი, არაბეთის გაერთიანებული საამიროები და საუდის არაბეთი, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი არ არიან მოქალაქეები, არიან ბჭყალებში, ეპყრობიან როგორც მეორე ხარისხოვან ადამიანებს. არ აქვს თითქმის არანაირი უფლებები, არიან შრომითი და სხვა ექსპლუატაციის მსხვერპლები და უსაბუთოდ ცხოვრობენ და მთლიანად დამსაქმებელზე არიან მიბმულები და 1000 უბედურება ხდება, ხო? ეგეთი ქვეყნები, რა თქმა უნდა, ევროპას არ უნდა რომ გახდნენ. მაშინ რა უნდა ქნა, ხო? გამოდის, რომ ადამიანები არ უნდა შეუშვას საზღვარზე. როგორ არ უნდა შეუშვა, როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანები ყველაფერზე არიან თანახმა. ესე იგი, გამოდის, რომ ან უნდა ესროლო და მე როგორი სახელმწიფო ხარ, როდესაც შენ შეუიარაღებელ მშვიდობიან ადამიანს ტყვიას ესვრი. ან თუნდაც არ იყოს ტყვია, იყოს სხვა საშუალება, თუნდაც ხელს კრავდა ზღვაში გადააგდებს, სადაც ის დაიხრჩობა. მე შემდეგი ეტაპი არის, რომ კარგი ვთქვათ, არ ვესვრით, მაგრამ არც ხელს არ ვკიდებთ, არ ვეხმარებით. ახლა ეგეც როგორია, რომ სანაპირო დაცვა პირობითად დგას, ან რაღაცა გემი და უყურებს როგორ იძირება ემიგრანტებით სავსე კატერი. ან რაღაცა პატარა კატარღა გემი რაღაცა. და არ დაეხმარო. ზუსტად სხვათა შორის, აი ამ რამდენიმე დღის წინ გავრცელდა კადრები, როგორ გადაარჩინა ერთ-ერთმა ქართველმა მეზღვაურმა ასეთი ემიგრანტები. მაშინ გამოდის რა, რომ საჭიროა პოლიტიკა, რომელიც ემიგრანტებს თავიანთ ქვეყნებშივე დააკავებს, ან მინიმუმ სატრანზიტო ქვეყნებში დააკავებს. ასეთი პოლიტიკა ესპანეთს ჰქონდა. ისინი ემუშავებოდნენ მაროკოს სამართალდამცავებს, რომ ანუ ნახეთ როგორი სქემა იყო, მე ამას რამდენიმე წლის წინ ვუყურე ჟურნალისტურ გამოძიებას, რომ როგორ მუშაობს ეს პროცესი. ანუ აფრიკის სხვა ქვეყნებიდან მაროკოში ჩადიან ჯერ ემიგრანტები. იქ არის ფაქტობრივად მიგრანტთა ბანაკები, რომლებშიც ეს ადამიანები ცხოვრობენ და ნელ-ნელა უყურებენ ჯერ შორი ახლოდან ამ სეუტას, ანუ ესპანეთის კუთვნილ ტერიტორიას და ზოგი ღობეზე გადახტება, ზოგი ან გეგმავენ რა, როგორ გადავიდნენ ესპანეთში. მაროკოს ესპანეთისგან ჰქონდა მიღებული რაღაც თანხებიც, რაღაც პრივილეგიები იმისთვის, რომ მათ პოლიციას ეს ბანაკები არ დაეშვა, ან მინიმუმ საზღვრამდე არ მიეშვათ ახლოს, დრო და დრო დაერბიათ, ეგრე გამოდიოდა დაეშალათ და როგორ უნდა დაშალო ასეთი ბანაკი ძალის გამოყენების და ადამიანებზე ძალდობის გარეშე არ გამოდის ეგ. მით უმეტეს მაროკოელებს არც ამის გამოცდილება, არც ცოდნა და ალბათ არც დიდად ნება არ ქონდათ და ამ ბანაკებს დრო და დრო შლიდნენ ძალიან ისეთი ძალადობრივი მეთოდებით, რაც ევროპაში იწვევდა, რა თქმა უნდა, ადამიანების აღშფოთებას და უფლებადამცველების აღშფოთებას. მაშინ შემდეგი ეტაპი არის, რომ ის ქვეყნები ადგილზე გააძლიერო ისე, რომ ადამიანებს წასასვლელად არ შეექმნათ საქმე. ამისი ყველაზე მარტივი გზად ჩანდა იმ საზიზღარი მთავრობების გადაგდება და ჩამოგდება. რასაც დაარქვეს ჰუმანიტარული ინტერვენცია, ხო ერთს გავიხსენეთ კიდევ, რომ ამერიკასაც აქვს ეგეთი პოლიტიკა, როდესაც მექსიკას ეთანამშრომლებიან იმისთვის, რომ ცენტრალური ამერიკიდან და სამხრეთ ამერიკიდან მიგრანტები არ მოუშვან ამერიკამდე. და მაგალითად მექსიკის ვიზას ესე ადვილად ვერ აიღებ. ზუსტად იმიტომ, რომ იქიდან მე ამერიკაში ადვილად ვერ გადაფრინდე და ვერ გადაძვრე. ხო, და რო დაუბრუნდეთ ისევ მთავრობების ჩამოგდების თემას. იყო ძალისმიერი ჩამოგდების პრეცედენტები, სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის ერაყშიც ვერავინ ვერ მეტყვის, რომ სადამ ჰუსეინის რეჟიმი იყო კარგი. ისეთ რაღაცებს ჩადიოდნენ, ქიმიური იარაღი ქონდა გამოყენებული, 1000 უბედურება მართლა და სისაძაგლე, მაგრამ
ესეც ძალიან ცუდად შეტრიალდა, იმიტომ რომ როდესაც ჯარით უნდა შეიჭრა რომელიღაც ქვეყანაში, არავის არ უყვარს შეიარაღებული მისიონერები, იყო ესეთი გამონათქვამი და მართლაც ესეა და შეიარაღებული მისიონერი კიდევ ციდან მოფრენილი ანგელოზი არასდროს არ არის და მოკლედ ესეც მოინათლა და სწორედაც სახელი დაერქვა, რომ ეს არის ნეოკოლონიალიზმი, დამპყრობლობა და ესეც არის სახელმწიფო სუვერენიტეტში ჩარევა და ნამდვილად არის. მაშინ რა არის შემდეგი ნაბიჯი? შემდეგი ახალი ნაბიჯი იყო, რომ მოდი, ნუ ჩამოვაგდებთ მთავრობებს, მოდი, მივცეთ მათ ფული, გავაძლიეროთ ისინი, რასაც ითხოვდნენ კიდეც აფრიკული სახელმწიფოები, გავაძლიეროთ ისინი იმისთვის, რომ ხალხს რამე მაინც გაუკეთონ. აქაც იმის გამო, რომ ეს მთავრობები არ არის დემოკრატიული და 40 წელია სხედან და ჭამენ, არიან თქლეფას და თქმას მიჩვეული, არავის წინაშე არ აგრძნობენ ანგარიშვალდებულებას. ოპოზიცია არასამთავრობო ყველა ყავს ჩაჩუმებული, ყველა კრიტიკული ხმა. ეს ფულიც ძალიან ისე კორუფციით ამ ფულის დიდი ნაწილი იჭმეოდა და მერე, როდესაც მსგავსი რამდენიმე მთავრობა არანაკლებ ძალადობრივმა და არანაკლებ მოძალადე და კაცი ჭამია და ქალი ჭამია და ადამიანი ჭამია. მაგალითად რუსეთის თუ სხვა მსგავსი ქვეყნების მიერ დაფინანსებულმა აჯანყებულებმა ჩამოაგდეს, იმ რიგით ხალხში ზუსტად გააღვივეს ისევ დასავლეთისადმი სიძულვი, რომ ხო ხედავთ, რომ როგორ საზიზღარ მთავრობებს აფინანსებდა ამერიკა და ევროპა. მაშინ პასუხისგებლობა აიღე, რომ ადამიანურად უნდა მოვიქცე, ადამიანის უფლებები უნდა დავიცვა, ადამიანების სატანჯად არ უნდა გავწირო. აქაც ხო ეხლა როგორი ფართო სპექტრია. ერთია რომ ვიღაცას შეიძლება პოლიტიკური ნიშნით დევნიდნენ. მეორეა ის, რომ ქალებისთვის ზოგიერთ ქვეყანაში წარმოუდგენელია ცხოვრება და ესეც ხომ სოციალური ნიშნით დევნა. მესამეა, რომ შიშიმოპირს შეიძლება პირდაპირ ციხეში არ იჭერდნენ, იმიტომ რომ შიშიმოპირია, მაგრამ მაგალითად კეტავდნენ ფსიქიატრიულში, ან არ ქონდეს ის სერვისები, რომელიც ჭირდება, რომ მან დამოუკიდებლად იცხოვროს კი არა, რომ მან იარსებოს. სიცოცხლესთან მკურნალობა არ არის მისაწვდომი, რომელიც ჭირდება მის ჯანმრთელობას და განწირულია თავის ქვეყანაში დასაღუპად და შენ როცა ასეთ ადამიანს დეპორტს უკეთებ, ფაქტობრივად მას დასაღუპად წირავ. ამიტომ პოლიტიკოსებს ძალიან რთული გადაწყვეტილებები აქვთ მისაღები და მე იმედი მაქვს, რომ დასავლეთის, ევროპის და ამერიკის პოლიტიკოსები ამას გაართმევენ თავს, ისე როგორც საჭირო. ხო, და კიდევ ერთი რატომ არის დასავლეთის პოლიტიკა ესეთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათ შემდეგ ბაძავენ და მათი ჩავარდნები შემდეგ ჩვენნაირ მთავრობებს მოყავთ არგუმენტად. აი, ამერიკაში ნახეთ რა შვება პოლიცია, როგორ ძალადობს ხალხზე. აი, ევროპაში ნახეთ როგორ ძალადობს. და ამას ჩვენ გვიყენებენ რაღაც არგუმენტად.